ყველაზე დიდი ტყუილი ხელოვნებაში, რომელსაც დღემდე ვერ ამჩნევენ. გეგონა რომ მუზეუმში ნამდვილ ფერებს ხედავდი? რეალურად ნახატების 90%-ში შენ ორიგინალ ფერს ვერასდროს ხედავ. ეს არის ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე შოკის მომგვრელი სიმართლე, რომელსაც მეცნიერები მეტამერულ მარცხს უწოდებენ. რატომ ხდება ეს? ძველი პიგმენტების 70-80% დღეს სრულიად შეცვლილია. მაგალითად, ცნობილია, რომ ინდიგო გარემო ფაქტორებისა და სინათლის ზემოქმედებით მალე ხუნდება. ულტრამარინი გარკვეულ შემთხვევებში იცვლება და უფრო მონაცრისფერო იერს იღებს. კარმინი თითქმის ყოველთვის მოყავისფრო ხდება. ვერმილიონი ხშირად დროთა განმავლობაში მოიასამნისფრო წითელი ან მოყავისფრო შავი და ასე შემდეგ. ანუ ის ფერი, რომელსაც ნახატში ხედავ, მხატვარმა რეალურად ასე არ დახატა. ზოგადად მუზეუმის განათებაც ცვლის ფერს. ერთი და იგივე ნახატი სხვადასხვა შუქზე სხვადასხვა ფერს იღებს. ამიტომ ლუვრშიც და პრადოშიც ერთი და იგივე ტილო სხვადასხვანაირად გამოიყურება. მე-15-მე-19 საუკუნეების ლაქები 10 წლეულების განმავლობაში კიდევ უფრო მუქდება, ფერს ამძიმებს და ხელოვანის თავდაპირველ იდეას აბუნდოვანებს. ასევე სურათის რესტავრაციის დროსაც შეიძლება შეიცვალოს ფერი. ნახატს დაემატოს ახალი ფენა თუ ფერი დაკარგულია. ასე რომ, რასაც დღეს ხელოვნებაში ხედავ არის დროის ქიმიური რეაქციებისა და რესტავრაციის შედეგი და არა მხატვრის პირვანდელი ჩანაფიქრი. რა თქმა უნდა, აქ ყველა ხელოვნების ნიმუში არ იგულისხმება. თუ მოგეწონა ვიდეო, გაუზიარე მეგობრებს და გამოიწერე ჩემი გვერდი მეტი საინტერესო და შემეცნებითი კონტენტისთვის.